Tehnuldis, Santos Adhila Murokurortis, Mșenebloba, Orietas, Hotchmet, Elzdaic, Reba, Proiectul Romelis, Compania Geographic, Mamuamzada, Euxisa Bagirosada, Sarto, Jamši, Odzdahul, Kilometriani, Trasis, Motskoba, Situali, Sineps. Tehnicis Nazil, Lukwe, Chamovida, Nazilski, Tekem, Brisbane, Selo, Debian, Infrastructuri, Minisma, Adhila Murotrase, Bamde, Misas, Relixabis, Reabilitație, Procesi de Atualiera. Tetalul Zemut, Satrapa, Izemog, Webat. Akidan Zemut, Ori, Sabagiro, Zaketepa, Chem Sukan. Cămătul mulțumesc care găsește baie, ertii sabagirogza, te găgete baie, găgete baie, cât am care. Samtos atxila muro curortistuis, ertert xalaze unic aurat glad misti, isxeoba experte ma ucașia pasas geologiuri de geofizicuri colavishem de dat gindarom am teritoriaze jamshi 85 kilometri ani trasis găgete baie, sadele beli geologe bicoa bianom tehnudis curortist sezoni regiunși xalaze ditxans, mai sis bolom de găgzelde ba. Facturat colana eri sa chesculeva chatarda, rastavaria geologiuri da geofizicuri culeva, caremus culeva chatarda thavida bolumte, acanda mi-vedit mi-vedit ce am cu amis saputulze, caketa proiecti romelits de gemris bolus tam thordeva, acaris otri sabagirogza gemiva piruletavze. Ექვსი სახეობის საბაგირო და სხვადასხვა სპეციფიკის რამდენი მეტრა საპროექტის მიხედვით სამშენებლო სამუშაოს გაზაფხულიდან ხელსაყრელი პირობების დადგომისთანავე ტენდერში გამარჯვებული კომპანია დაიწყებს. სათხილამურო კომპლექსის ასაშენებლად განსაზღვრული ტერიტორია ინფრასტრუქტურის მინისტრმაც დაათვალიერა და ამ პროექტის შეჩერების შესახებ ინფორმაციას სიცრუე უწოდა. პროექტი შეჩერდა და სხვა მსგავსი ბრალდებები, რაც არაერთხელ ასე თქვა გაისმა Mihail Saakashvili-ს მხრიდან, თქვენ თვითონ ნახეთ ადგილზე, რომ უსაფუძვლოა და რეალობას მოკლებულია. Თქვენ ნახევარია 115 კონტეინერი ტვირთი ჩვენ მივიღეთ და დავასაწყობეთ სპეციალურად ამისთვის აშენებულ ადგილზე. Დამატებით 40 კონტეინერს ველოდებით. Აქ არის ბოძის საიდენტიფიკაციო კოდი, ბოძის ნომერი და მე რამდენი დეტალი არის ამ ბოძის. 0201 ნიშნავს, რომ ეს არის პირველი ბოძი, ნაწილი მეორე ბოძი. Ტერიტორია, სადაც საჭირო ინვენტარის ნაწილი უკვე დასაწყობდა სამინისტრომ ადგილობრივებისგან შეიძინა 115 კონტეინერი, ანუ 300 დეტალი უკვე ადგილზეა, დარჩენილი ნაწილები კი საფრანგეთიდან დეკემბრის ბოლომდე ჩამოვა. Ყველა დეტალი არის უკვე დასაწყობებული, არსებობს ისეთი დეტალები, რომლებიც არის შეფუთული, იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის ცოტა ფაქიზი დეტალები, მაგრამ მიღებულია ყველანაირი ის პროცედურები, რომ ეს დეტალები არ დაზიანდეს, ეს არის ფრანგული მხარის მიერ განხორციელებული შეფუთვით სამუშაოები. Სახელმწიფომ შეისხდეს შენი ნებით. Rasa și cu mine, n-am de la Mocce, scola peri, Fliana. Amaze meti, ce ni amaze, rasie scaucă de atât, amaze meti, imi și cum au pilivaro, s-halhita s-a cutat. Tvirtebi შეუფერხებლად გადაადგილებისთვის ორი საავტომობილო გვირაბი და ვიწრო გზის მონაკვეთები გაფართოვდა. Ახალი სამთო სათხილამურო კურორტის მშენებლობის პროცესში ადგილობრივი მოსახლეობაც ჩაერთვება. ინფრასტრუქტურის სამინისტროში ვარაუდობენ, რომ სამუშაოს დასრულების შემდეგ მესტიაში ვიზიტორთა რაოდენობა მნიშვნელოვნად მოიმატებს. Რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით პირდაპირ